ქრისტე აღსდგა, ჭეშმარიტად გილოცავთ ყველას ამ ბრწყინვალე დღესასწაულს და ყველას სულიერად გაძლიერებას გისურვებთ და არც მატერიალური გაძლიერება გვაწყენს. ძვირფასო მეგობრებო, 19:55 საქართველოს ეროვნულ ლოტარეის ონლაინ პლატფორმაზე იწყება ლოტო 5.35 ოქროს ბურთის შესავლის გარეშე 2374 ტირაჟი 123,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით. ნახოთ აბა რა მოხდება დღევანდელ დღეს. 3 2 1 დავიწყეთ. აბა დღევანდელი 2374 ტირაჟი რას გიქადის, ვნახოთ რა ბურთები შემოხაზეთ თქვენ დღეს, რა ჩაიფიქრეთ ამ აღდგომების დღეებში და ნახოთ ახლა ვის როგორ და რამდენად აუსრულდება. დავიწყეთ, აბა ლოტოტრონ შენ იცი ოქროს ბურთი გვინდა 123,000 ლარზე მეტი გვაქვს ჯეკპოტი და აბა პირველი ბურთი. სამიანია? დიახ, სამიანი არის პირველი ბურთი და 2374 ტირაჟში სამიანმა თქვა მე გავხსნიო და კი ბატონო, გახსნა სამიანმა. ველოდებით მეორე ბურთს, ნახოთ აბა მეორე სამიანის შემდეგ რა იქნება. ორჯერ სამი თუ სამჯერ სამი? ორჯერ სამი ჩამოგორდა, ანუ 6. 6-იც არის დღეს კომბინაციაში, 3 და 6 გვაქვს. შემდეგი ბურთი ზევით არის ძალიან და 27. კი, 27. მესამე ბურთი არის 27, 3 და 6-ის შემდეგ 27-მა ჩამოგორდებიო და მოგორდა მეგობრებთან. ნახოთ შემდეგი ბურთი. ერთიანი. მხოლოდ და მხოლოდ ერთიანი. მაგრამ ისიც ბურთზე ახატია და ისიც კანონიერად ჩამოგორდა და მოვიდა დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ბოლო ბურთი არის 26. 26-მა დაასრულა 2374 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და ჩვენ გადავიმეოროთ ყველამ ერთად. აბა, წავიდა 3 6 27 1 და 26. 3 6 27 1 და 26. ველოდებით შედეგებს. დღეს ჯეკპოტის ამბავი ვერ იქნება, ოქროს ბურთი არ არის სამაგიეროდ. მე კიდევ და არაერთხელ მოგიწოდებთ, რომ ჩვენი YouTube არხი გამოიწეროთ და ასევე ლოტო.g მეგობრებო, ხვალ სამშაბათი მოდის და ორმაგი ლოტოს დღე არის ხვალ 5.35-თან ერთად უკვე რუსთავი 2-ზე 6.42-ის მორიგი ტირაჟი გელოდებათ 1,900,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და ლოტო.g დაგეხმარებათ ონლაინ შეიძინოთ ლოტოს ბილეთები და ასევე უამრავი გართობა, რაღა თქმა უნდა კარგად იცით, მაგრამ მაინც გახსენებთ ხოლმე ყოველდღიურად. 242 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია, მესამეში სამმა თქვენდაგანმა იმარჯვა და გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღეს. აბა ვნახოთ ხვალ რა მოხდება. ყველას მოგება.